დაუბრუნდით ეთერში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით მსოფლიო გენდერული ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კვირეულს აღნიშნავს. 16 დღიანი კამპანია 1981 წლიდან ყოველწლიურად 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით აღინიშნება და მისი მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის აღმოსაფხვრელად. კვირეულს საქართველოს წელს მეორედ უერთდება ძალადობის პრევენციის მიზნით კამპანიის ფარგლებში საჯარო და კერძო უწყებების ჩართულობით არაერთი აქტივობა დაიგეგმა. ჩვენი კამპანიის სლოგანებია: გავერთიანდეთ ძალადობის წინააღმდეგ, დუმილი გამოსავალი არ არის. და ჩვენი სტუმარია თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელი თინათინ ნიბლოშვილი, რომელიც ახლა ჩვენს შეკითხვებს უპასუხობს. გამარჯობა ხალხო. გამარჯობა, მოგესალმებით. რა ღონისძიებებია დაგეგმილი, მოდი პირველ რიგში ამ კამპანიის ფარგლებში გითხარით და შემდეგ უკვე ვისაუბროთ რა მდგომარეობაა საქართველოში ამ მხრივ. 16 დღიან კამპანიას, რომელიც გენდერული ძალადობის წინააღმდეგ მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის ხოლმე, საქართველოს უკვე წელსაც უერთდება და თბილისის საკრებულო წელს უკვე მეორედ ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს გეგმავს. ჩვენ საბჭოსთან ერთად, გენდერული თანასწორობის საბჭოსთან ერთად, რომელიც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა უწყებასთან ერთად და საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებთან ერთად ბევრი ვისაუბროთ ამ თემაზე. წელს დაგეგმილ ღონისძიებებს რაც შეეხება, გვინდა რომ რაც შეიძლება ბევრ სტუდენტს შევხვდეთ, რაც შეიძლება ბევრ სკოლის მოსწავლეს შევხვდეთ. რა თქმა უნდა, იგეგმება კონფერენციები, რომელიც უწყებებს შორის ამ დღეებში ხშირად იმართება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთს გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილებები და ის გზები დავსახოთ და იმ თემებზე ვისაუბროთ, როგორ შეიძლება ჩვენ საქართველოს მაქსიმალურად შევამციროთ ფემიციდის შემთხვევები. ჩვენთან ერთად უკვე მეორე წელი არის ზრუნვის აგენტო, კრიზისული ცენტრები. კრიზისული ცენტრები ძალიან არის პირველი ნაბიჯი, სადაც შეიძლება სავარაუდო მსხვერპლმა მიმართოს, ვისაც შეიძლება მიმართოს მსხვერპლმა და იქ აბსოლუტურად ყველანაირ მომსახურებას უწევენ მათ და სავარაუდოდ ჩვენ გვექნება მომავალ დღეს საშუალება, რომ მოვისმინოთ იმ სერვისების შესახებ და მე აღარ გავაგრძელებ. რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად საკრებულოს და საჯარო უწყებების ჩართულობა არამხოლოდ ამ კამპანიაში, ზოგადად ესეთი ტიპის კამპანიებში? ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არის პრობლემა, კი ბატონო, მაგრამ და არსებობს კანონმდებლობა, არსებობს სხვადასხვა ცენტრები, თავშესაფრები, მაგრამ საბოლოო ჯამში, როდესაც დადგება საკითხი, რომ ფემიციდის შემთხვევები არსებობს და ქალები მაინც და საკმაოდ მრავლად განვიცდით სხვადასხვა ფორმით ძალადობას და ვართ მსხვერპლები, მაინც მივდივართ იქამდე, რომ თავარი არის საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება. ცნობიერების ამაღლება ბაღიდან, ოჯახიდან, სკოლიდან, სტუდენტებში. შეიძლება ითქვას, რომ სტუდენტებში უკვე დაგვიანებულია, იმიტომ რომ ამაზე უნდა ვისაუბროთ. ბაღის დაგვიანებულია, ხანუ არიყო ალბათ სწორი ფრაზა, იმიტომ რომ ჩვენს გეგმავთ ამ თემაზე შევხვდეთ მათ და რატომ სტუდენტები. დავიწყოთ იქიდან, რომ დღეს ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ სახელმწიფო ამ პრობლემის დროს მათ გვერდით დგას. ნდობა არასაკმარისია სახელმწიფო უწყებების მიმართ. თუ დღეს მიმართვიანობა კრიზისული ცენტრების მიმართ არის გაზრდილი, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სხვადასხვა უწყებებმა, საზოგადოებამ შევძელით ის, რომ ცნობიერება ავამაღლეთ და დღეს ადამიანი უკვე რეკავს 116.006-ზე, რეკავს 112-ზე და ამბობს, რომ არის ძალადობის მსხვერპლი. ეს არის უკვე შედეგი. გვაქვს საშუალება, რომ მოვისმინოთ ერთ-ერთი ინტერვიუ. ჩვენი ჟურნალისტი ესაუბრა ძალადობის მსხვერპლებს და სწორედ ერთ-ერთი მათგანის ინტერვიუ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ, რომელმაც თქვენ მოგმართათ და შემდეგ უკვე ვისაუბროთ უფრო მეტად ცნობიერების ამაღლების შესახებ. დაწყება მიჭირს. საიდან დაიწყო? საიდან შეიძლება დაიწყო? არ ვიცი. შენ მოგიყვები მაშინ? რა ვიცი, ხან მოვედი, მინდა რომ ჩავწერა.
კონკრეტულად მინდა რომ რაღაცა მონახაზი გავაკეთო, რისთვისაც ახლა მე აქ მოვედი. და რაც მინდა რომ მივაწოდო ინფორმაცია იმ ადამიანებს, რომლებიც ძალადობენ არიან სახლში და ბავშვები, რომლებიც მათ ყავთ და ანუ ბავშვებს არ აქვთ არანაირი ინფორმაცია იმაზე მიწოდებული რა არის ძალადობა და არიციან ამ სიტყვის სრული და სწორი მნიშვნელობა და ჩვენ ვალდებულები ვართ იმისა, რომ თუ ვერ ვიღრმავებთ ამ ცოდნას და ვერ ვეცნობთ ამ ყველაფერს, ის მაინც გავაკეთოთ, რომ დავრეკოთ. უნდა ითმინო, უნდა მოითმინო, უნდა გაჩუნდე, უნდა გაჩერდე და ამ დროს ხარ ჩუმად, ამ დროს არიღებ ხმას, მაგრამ შენ უყურებ შენს შვილებს, რომლებსაც აძლევ ძალიან ცუდ მაგალითს. არასდროს არ არის კმაყოფილი მოძალადე. ანუ არასდროს არ კმაყოფილდება. მას მოთხოვნები უფრო ეზრდება. თუ თავიდან დაგაცმობინებს შენს პირად სივრცეს, შენს იმ ემოციებს, რაც შენში სიამოვნებას აღძრავს, მაშინ აუცილებლად ნელ-ნელა გაზრდის ამას და მივაიქამდე, რომ უკვე ადამიანებს გართმევს, უკვე შენს სხეულს ეხება და რაც ძალიან მძიმე არის ძალიან. და არასდროს არ დამთავრდება ეს, შენ თუ არ დაამთავრე. და შენ მიუხედავად იმისა, რომ ყავს ოჯახი, ძალიან ბევრი მეგობრები, ძალიან კარგ გარემოში ხარ ყოველდღურად, შენ მაინც რჩები სულ მარტო. იმიტომ რომ გიმეუბნებენ, რომ შენ არავინ არ გიცნობს, ისე როგორც მე. მარტო მე გიცნობ. შენ საერთოდ არავინ არ გიცნობს. დედაც კი არ გიცნობს, მამაც კი არ გიცნობს. არავისთან არ ხარ შენ ისეთი, როგორც ჩემთან. და იკეტები, გგონია, რომ სო დამთავრდა. და მარტო ეს არის ის, ვინც მე თელ ცხოვრება მიშველის. და ასე არ არის. ყველა გიცნობს მის გარდა. ცენტრში როცა მოვდიოდი, მეგონა რომ ამ ცენტრიდან გადავიდოდით ჩვეულებრივად ფსიქიატრიულ სამანტყოფაში, იმიტომ რომ მეძახდნენ იმას, რაც არ ვიყავი. და მართლა ძალიან შეშინებული მოვედი და ვიტყოდი ფსიქოლოგის გარო, იქნებ და მეხმაროთ, მიმკუნავთ, მომხედეთ, რაღაც მიშველეთ. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი მედგა გვერდში, ფენომენ ვერ მოახერხა ის, რაც ამ ცენტრმა მოახერხა ჩემთვის. მართლა ვერ მოახერხეს. ძირითადად ქალების შეცდომა ეს არის, რომ ფიქრობენ თავის ემოციებზე, როცა კარგავენ იმ საყრდენს, რაც ჰქონდათ წლების განმავლობაში, იმიტომ რომ რაღაც ეს რომანტიზმი, ეს რაღაცა გულის ტკივილი ამ ქალებისთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, ვიდრე იმ მომენტში კიდე სხვა რამეზე ფიქრი ხოლმე. და მე ყოველას მინდა ვთხოვო მართლა გულით, რომ გადადონ ეს ყველაფერი გვერდით და მიხედონ ბავშვებს, რომ ბავშვებმა არ უყურონ იმას, რომ დედა არასწორი შეხედულებებით ცხოვრობს იმ ადამიანთან, რომელიც გართმევს ყველაფერს, გართმევს ავიც შინაგან სამყაროს. ის ბავშვი იზრდება და უყურებს ამას და აუცილებლად ხვალ ის ჩვეულებრივ აღიქვამს ხელით შეხებას, დაყვირებას, შეურაცხყოფელ სიტყვას, იმ სივრცის არპატივისცემას და მიუღებლობას, რაც მისია. და მე მგონია ვიბადებით თავისუფლებად. და გვაქვს უფლება იმისა, რომ უბრალოდ ჰაერზე გავისმინოთ. და ამით არაფერი არ შავდება. ამით არაფერი არ ფუჭდება. დღეს როგორ? დღეს კარგად. კარგად. მართლა კარგად. აუცილებლად იქნები კარგად. არ არსებობს სხვანაირად ვერ იქნები. კარგად მაშინ იქნები, როცა სწორად ვიცხოვრებ და ჯანმრთელ და ჯანსაღ ადამიანებთან გეკნება ურთიერთობა, რომლებიც შენს მის არ დაგაკარგვინებენ, არ შეგწვლიან, არ ეცდებიან, რომ ამ ასაკში, როცა უკვე ბევრი გაიარე, ხარ შრომისუნარიანი, ყავს შვილები, რომლებიც ერთი დღეც არ დაგიტოვებია, მართლა ხარ კარგი მეგობარი, კარგი შვილი, კარგი ადამიანი, ესე ითქმევა ხო? ან ვერ ხვდები რატომ უნდა ვერ უნდა იყო კარგად, აუცილებლად უნდა იყო კარგად, მაგრამ ამისთვის ძალიან დიდი ძალა გჭირდება.
ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ამ ადამიანს იმისაც, რომ გაგვიზიარა თავისი ისტორია. ეხლა უსმენდი, ვუყურებდი და რა არის ხო? ერთი სიცოცხლე გაქვს ადამიანს, მეტი არ გაქვს, არ გექნება მეტი სიცოცხლე და ეს სიცოცხლე უნდა იყოს ბედნიერი. ყველას გქონდეს ბედნიერების უფლება ამ ქვეყანაზე, აი სულ ესეთი რაღაც მიტრიალებს ხოლმე თავში, როდესაც ესეთ ამბავს უყურებ. აი, თქვა, წამოვიდა ასეთი ადამიანი, მივიდა კრიზისულ ცენტრში. შემდეგ რა ხდება? როგორ ვიცავთ მას? ისიც ხო აქ შიში, აი აქედან რომ თუნდაც ის რომ ძალადობის ობიექტი ვინც არის, მას თუ განერიდება, ზოგ სასასვლელი არა აქ, ხო? ხო, და იმის შიში რომ იპოვის ის და დაუჩავებს რაღაცას, ხო? აი რითი ვიცავთ, მხოლოდ შემაკავებელი ორდერით? არის შემთხვევები, რომ ემუქრებიან მსხვერპლს და ეუბნებიან, რომ მოკლავენ. ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ იწერება შემაკავებელი ორდენი, საზოგადოება მამის შესახებ იცის ძალიან მნიშვნელოვანია სამაჯურები, რომელიც ორივე მხარეს უკეთია და მიახლოების შემთხვევაში უკვე შესაბამისი ორგანოები ხედავენ, რომ მსხვერპლი და მოძალადე ერთ სივრცეში იმყოფება და ხდება განრიდება მოძალადის. არის აპლიკაცია Safe You, ანუ ძალიან ბევრი საშუალება არის დღეს, რომ თავი დავიცვათ მოძალადისგან. მაგალითად ხდება ადამიანი კრიზისულ ცენტრში, იქ იღებს ძალიან ბევრ მომსახურებას ფსიქოლოგიურ, იურიდიულს, ანუ არც ერთ ეტაპზე კრიზისული ცენტრი ადამიანს მსხვერპლს მარტო არ ტოვებს. იურიდიული მომსახურება, ფსიქოლოგიური მომსახურება ბავშვის შემთხვევაში, ხშირად მსხვერპლებს ყავთ არასრულწლოვანი შვილები, ხომ? და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კრიზისული ცენტრები ძალიან აქტიურად მუშაობენ ბიზნესთან, რომ მათ დასაქმებას შეუწყონ ხელი და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკურად ძლიერი ქალი უკვე ნაკლებად გახდება ძალადობის მსხვერპლი და არსებობს მინიმალური შანსი, რომ დაბრუნდეს ის მოძალადესთან. ჩვენ ახლა შეგვიძლია კიდევ ერთი ინტერვიუ მოვისმინოთ, რომელიც თიკო ხახუტაშვილმა ჩაწერა, რა თქმა უნდა უსაფრთხოების მიზნით ჩვენი რესპონდენტის კონფიდენციალობა ამ შემთხვევაში არის დაცული. მოდი ვუყუროთ ამ ინტერვიუსაც. რომ როგორ უყვარ ხარ და რომ ერთადერთი ხარ და გადის რაღაც პერიოდი და ზუსტად აი ამ სიყვარული და სიძლიერით ზუსტად ისევე გირტყავს როგორც წეღან სიყვარულს გიხსნიდა. 13 წლის ვიყავი, როცა გავიცანი. ეხლა უკვე ჩემი ყოფილი მეუღლე და ეხლა აღარ მიწირს სამ სიტყვების ესე წარმოთქვა, იმიტომ რომ იყო დრო, რომ ვერც მის ახალს ვახსენებდი, ვერც ყოფილი მეუღლის ხსენება საერთოდ შიშნული და როგორ შეიძლება და მარტო მეცხოვრა. 4 შვილი ყავს. 18 წელს ვიყავით, როცა დავოჯახდით. დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ ცხოვრობდით ისე, რომ არ იყო პრობლემები ფიზიკური ძალადობის. ვიყავი გამუდმებით манипуляციის მსხვერპლი და ოღონდ ეს ყველაფერი ხდებოდა ისე, რომ ეს ჩემი ბრალია, რომ მე ვარ დამნაშავე, რომ მე ვიწევ მასში ამ ყველაფერს და ის რომ ეს მორალური ძალადობა კი არ არის, მე ვარ არასწორი, მე ვარ არასაკმარისად კარგი, მე ვარ ცუდი და ის როგორი კარგია, როგორ ყველაფერს აკეთებს ოჯახისთვის და შენთვის და შენ როგორ ვერ ხედავ ამას, როგორი დაუნახავი ხარ, ამიტომ უბრალოდ იცი რას ვერ ხედავ. ვერ ხედავ იმას, რომ მორალურად ძალადობენ შენზე. ვერ ხედავ იმას, რომ манипуляციებით განადგურებენ და სულს გიმახინჯებენ სამწუხარო ცხელთან ერთად. ნასო მდგომარეობაში როცა იყო, მაშინ მგონია, რომ უბრალოდ სითამამე ეძლევა. პირველი ხელით შეხება ბავშვებთან იყო და არ მოერიდა, თუმცა ცალკე ოთახში ვიყავით და იმ აგდროს, რომ ხმა არ მოიღო, ბავშვებს არ უთხრა და შენი ბრალია და შენს გამომოხდა ეს, შენ მიმიყვანე, ანუ შენ გააღვიძე. მაშინ ცხოველი ის არ არის ესეთი. შემდეგ რომ მიდის მუდარა, როგორ ნერვიულობს, როგორ განიცდის, რომ ეს აღარასოდეს აღარ განმეორდება და არასოდეს ეს არ ქონია და მის ცხოვრებაში არ ყოფილა და ვერც კი წარმოიდგენ და აღარ ეს არ ჩერდება. ეს გრძელდება პერიოდულად, გრძელდება და რაც უფრო მეტად გრძელდება და რაც უფრო მეტად პატიობ და რაც უფრო მეტად შენს მასთან ერთად განიცდის, რომ ხო მესმის, იცი, აი ნამდვილად ალბათ ჩემი ბრალი, ალბათ მე გამოვიწვიე რაღაცა. ეს უფრო ხშირ და ხშირ ხასიათს იღებს და დაზიანებები უფრო დიდდება და დიდდება და ბოლომდე ქონდა ის მომენტი, რომ ჩემი ბრალი იყო ყველაფერი. ამას ბავშვები უყურებენ და ბავშვების ფსიქიკაში რაც ილექება, შემდეგ ძალიან რთული სამკურნალოა მომავალში. ბავშვები ტრავმები არის ის, რაც მომავალში ბავშვებს ხდით
ძალიან ადვილად манипуліრებადებს. Და შეიძლება მომავალში შენი შვილი ძალადობის ყოფილი იყოს, იმიტომ რომ ის თელი ბავშვობა გიყურებდა, როგორ კითხავდნენ და სადღაც მისთვის ნორმალურია ეს. პირდესაც უკვე შენ ხედავ, რომ რაღაც უნდა შეიცვალოს, რომ ცუდად ხარ. ხვდები, რომ უკვე ნელ-ნელა უსამართლობის ძალიან დიდი სხვერპლი ხარ და გინდა რომ თუნდაც სამსახურში გახვიდე ელემენტარულად, როგორც მუშაობდი, სულ ყოფილ ქალად იგრძნო თავი და სადღაც ის მომენტიც გაქვს, რომ იქნებ ცოტა სახინდა რომ გავერიდო, ნაკლები აგრესია გამოვიწვიო მასში. სახში მოვიდა, საღამო იყო. საუბარი დაიწყეთ ძალიან მშვიდი, არანაირ აგრესიას არ ქონია ადგილი და უცებ რომ უწყებ ლაპარაკს იმაზე, რომ გონია რომ აი წამოვიდა უკვე შენ სკენარის და რაღაც სამსახურში გასვლა გინდა, რაღაც ვაკანსიები ნახე და გასაუბრებაზე იყავი. და ამ დროს არ ვიცი რაღაც აფეთქება, სახეში საშინელი შემოლაწუნება, თმით თრევა, როგორ გაბედე საერთოდ მის გარეშე გასაუბრებაზე მისვლა, რამდენს იღებს საკუთარ თავზე და ცემა იმდონემდე, რომ გაბედავ კიდევ მსგავს აქციელს, კიდევ გაბედავ, მიპასუხე და ამ დროს რომ ხელში გიჭერს, გირტყავს და გთხოვს პასუხს იმაზე, რომ ხო ვეღარ გაბედავ ამ ყველაფერს და ეს გაბედავ შეგიძლია, ეს ყველაფერი, როდესაც უკვე ნაცემი ზიხარ მარტო და ამ ყველაფერზე რო ფიქრობ და ჩემში მთავარი ამოძრავებელი იყო, რომ გავბედა და მე ეს გავბედე და მინდა რომ ყველამ გავბედოს, იმიტომ რომ დღეს ვარ ლამაზი, ბედნიერი, წარმატებული და ლაღი და ჩემი შვილები არიან ძალიან ბედნიერები. არავის და არაფერს არ უყვები და ცდილობ ყველაფერი დამალო, რაც სრულიად არასწორია. პირველ რიგში მესმის ქალებს, რომელმაც შეიძლება ვთქვათ იმ მომენტში ვერ დაურეკო დედას, არა ანერგიულობერ, მაგრამ აუცილებლად მეგობრებს მიმართეთ. აუცილებლად თუ ყავთ ძმა, ან და აუცილებლად დედმამიშვილი, აუცილებლად სხვანაირად დაგეხმარება და იცით, შეიძლება მისი მხრიდანაც აღმოჩნდნენ ისეთი მეგობრები, რომლებიც დაგეხმარებიან. ყველას და ყველაფერს უნდა გააგებინოთ, არავითარ შემთხვევაში ჩუმად არ უნდა იჯდე, იმ მომენტში უნდა დარეკო, რამენაირად ტელეფონთან უნდა მიხვიდე და ვინმეს უნდა დაურეკო, რომ ვიღაც მოვიდეს აუცილებლად, იმიტომ რომ მე გადავრჩი, მე სიკვდილს გადავრჩი, შეიძლება ვერ გადავრჩენილიყავი. მინდა რომ ყველა ყოჩაღი იყოს და მინდა რომ ყველა მიცოდეს, რომ ნებისმიერ დროს ბავშვთა დახმარება თუ დაჭირდება, დარეკავენ 111-ზე და მყისიერად მათ გვერდში დაუდგებიან და ქარლები დარეკავენ 111-006-ზე და ყველანაირი დახმარება, აბსოლუტურად ყველანაირი დახმარება, ეს იქნება მატერიალური დაწებული, თავშესაფრი, ფსიქოლოგიური თუ დასაქმება, ყველანაირ დახმარებას მიიღებენ, იმაზე მეც ვიდრე გონიათ და გაძლიერდებიან ისე, როგორი ძლიერიც არასოდეს არ ყოფილა. საკუთარ თავში იპოვონ ძალა. საზოგადოებას მოუწოდებ იმას, რომ არავითარ შემთხვევაში, როდესაც გაიგებთ, რომ თქვენს გვერდით მეზობელს რაიმე უჭირს, ქუჩაში ქალს რაიმე უჭირს, თუნდაც ძალადობის ფაქტის იმ ადამიანის შესახებ გაიგებთ, რომელსაც არ იცნობთ, დაეხმარეთ, გვერდში დაუდეკეთ, უბრალოდ დარეკეთ, უბრალოდ დახმარების ხელი გაუწოდეთ, ან იკითხეთ, რამით ხომარ შემიძლია დაგეხმარო და ის ადამიანი იმ მომენტში იმდენად საჭიროებს შენ დახმარებას, აუცილებლად კი სკეთყვის. ალბათ ჩემი ბრალი, ასეთ ფრაზა თქვა მსხვერპლმა. მოკლედ, შიში და პირველი ნაბიჯის გადადგმის სირთულე ხშირად წინაღობაა ამ ადამიანებისთვის, რომ იმართონ შესაბამის სამსახურს. ძალიან მნიშვნელოვანია სხვების ჩართულობა, ოჯახის წევრების, მეგობრების, მეზობლების, რომ მივუთითოთ ძალადობის შესახებ და მივმართოთ შესაბამის სამსახურებს, ხო თინათინ? ნამდვილად, მთავარი სლოგანიც ეს არის, რომ გავერთიანდეთ ძალადობის წინააღმდეგ, რომ დუმილი გამოსავალი არ არის, თუმე დღეს მესმის ხმები და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მეზობელს სახლში ადგილი აქვს ოჯახურ ძალადობას და გავჩუმდი, ამით მე მხოლოდ ვახალისებ მას და ის მიდგომა, რომ ჩემი საქმე არ არის,
არ არის სწორი, ეს არის დამღუპველი, ეს არის საშინელი ეგოისტური მიდგომა. ჩვენი საქმეა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთი უნდა გადავარჩინოთ და ჩვენი ერთი სიტყვა, ერთმა ზარმა, ერთმა სიტყვამ შეიძლება ვიღაცის სიცოცხლე უბრალოდ იხსნას. ზუსტად სწორი აქცენტია, ვიღაცის სიცოცხლე გადაარჩინოს, იმიტომ რომ ამდენად რთულად შეიძლება იყოს საქმე. და თუ აქაც ძალიან გვადარდებს ის, რომ არ გვინდა მოკლედ გამოჩენა, ანონიმურობა დაცულია, რა თქმა უნდა. ჩვენ ასევე ინდირა რობაქიძე წერა თბილისის ადამიანთა ვაჭრობის ტრაფიკინგის და ძალადობის მსხვერპლთა დაწესებულების უფროსი, რომელიც გვეტყვის, როგორ ეხმარება სახელმწიფო მათ, უფრო კონკრეტულად გვეტყვის ამას, ვინც ცენტრს მიმართავს. ნახოთ ინტერვიუ. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ძალადობა გამოვლი, ძალადობის მსხვერპლ დაზარალებულ პირთა დაცვა, დახმარება და რეაბილიტაცია მათზე დამოკიდებულ არასრულწლოვან პირებთან ერთად. სააგენტოს ბაზაზე ფუნქციონირებს 7 კრიზისული ცენტრი, 6 თავშესაფარი და ძალადობის საკითხებზე საკონსულტაციო 24 საათიანი უფასო ცხელი ხაზი 116006, სადაც კონსულტირება ხორციელდება იურისტების მიერ 24 საათის განმავლობაში 9 ენაზე ქართული ენის ჩათვლით. სახელმწიფოს მხრიდან უდიდესი ნაბიჯი გადაიდგა წინ და ეს არის 2022 წელს გაიხსნა ქალაქ თბილისში სააგენტოს ბაზაზე სექსუალური ხასიათის ძალადობის მსხვერპლ ბავშთა ინტეგრირებული მომსახურების ცენტრი, სადაც ბავშვზე მორგებულ გარემოში ტარდება საგამოძიებო საპროცესო მოქმედებები და ამავე სივრცეში ბავშვზე მორგებულ გარემოში ფსიქოლოგიურ სოციალური რეაბილიტაცია, როგორც ბავშვების, ასევე მათი კანონიერი წარმომადგენლების. ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში უმნიშვნელოვანესია სახელმწიფო უწყებების, საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერა, არასამთავრობო სექტორის და სამოქალაქო საზოგადოების კოორდინირებული სამუშაო პროცესები. თავშესაფრებსა და კრიზისულ ცენტრებში ხელმისაწვდომია მსხვერპლთათვის, დაზარალებულთათვის, მათზე დამოკიდებულ არასრულწლოვან პირებთან ერთად ფსიქოლოგიურ სოციალური რეაბილიტაცია მომსახურება, სამედიცინო მომსახურების მიღების ორგანიზება, სამართლებრივი მომსახურება და დამოუკიდებელი ცხოვრების სტიმულირების მიზნით სხვადასხვა მომსახურებებში ჩართვა ძალადობის მსხვერპლთათვის, რომ მათმა დამოუკიდებლად განაგრძონ ცხოვრება. მინდა მოუწოდო თითოეულ იმ ქალს, ბავშვს, ვინც განიცდის ძალადობას, თვლის, რომ მისი უფლებები და თავისუფლებები ირღვევა აუცილებლად 24 საათის განმავლობაში, მოგმართონ, დაგვიკავშირდნენ ცხელ ხაზებზე, მოგმართონ კრიზისულ ცენტრებში, ჩვენ აქ ვართ. ჩვენ აქ ვართ, მოკლედ, ყველა ჩვენ და მიმართეთ. ცნობიერების ამაღლება, პირველი ნაბიჯის გადადგმა და მეტად ჩართულობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასეთ რთულ დროს. დიდი მადლობა, თინათინ. მადლობა.